მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გვექნება არც მეტი არც ნაკლები მერკელ 303-ის მიმოხილვა. ტრადიციულად დავათვალიერებთ თოფის ვიზუალური მხარე. ხედავთ ესეთ ლამას გრავირებას არაბესკების სახით, რომელიც რა თქმა უნდა გაკეთებულია ხელით. ასევე ასეთ შვენიერი კაკლის კონდახს გერმანულ სტილში. ხედავთ ბავარიულ სალოყეს, ტრადიციულ ამორტიზატორს. ასევე გვაქვს მედალიონი მონოგრამისთვის. დავათვალიეროთ ნაჭდევი, ძალიან წვრილი ნაჭდევია გაკეთებული. და ესე მრავალქიმიანი შეჭრა ხატრულად ხეში. ტოპს გააჩნია ორი სასხლეტი, წინა არის სამბარაზე, რომ არ დავიზიანოთ თითები სროლის დროს. გვაქვს ესეთი ლამაზი ტიბჟირი, რომელიც ზედა მხარეც არის დაფიქსირებული აი ამ შრუფების მეშვეობით, ქვედა კი იხსნება. სოლიდური თამასა ვენტილაციის გარეშე და მეტალის სამიზნე. ტოფი გახლავთ სრულსაკეთებიანი. ხედავთ ჩვენ პინებს, რომლებზეც დამაგრებულია გვერდითა საკეტები. აი მერკელ 303-ის დამახასიათებელია ეს პირამიდა ქვემოდან. შეგიძლიათ ამის მიხედვით მიხვდეთ რა ტოფია. მერკელ 203 არის მსგავსი, მაგრამ უფრო შედარებით მარტივი ვერსია, ასე ვთქვათ. და არ გააჩნია ეს პირამიდა, რის მიხედვითაც შეგიძლიათ ეგრევე მიხვდეთ, თუ რომელი ტოფია თქვენს წინაშე, მერკელ 303 თუ 203. აი ესე ვხედავთ ჩვენ აი ამ ჭრილს, ეს იხსნება, მერე ტრიალდება ღერძის ირგვლივ და შეგვიძლია ჩავხსნათ აი ეს საკეტები და დავშალოთ ტოფი. ტოფი გახლავთ 12 კალიბრის 71 სანტიმეტრია ენდულებით. ნახოთ ტოფის წონა. ტოფი არ არის მძიმე მაინც და მაინც, რაც ნამდვილად სასიხარულოა. ტოფს გააჩნია მშვენიერი ბალანსი. ხედავ ჩვენ ეგრეთ წოდებული long trigger guard-ი, ანუ სასხლეტის მცველი აგზელებული. ასევე ეს კოჭი, რომელიც არის ეს დაფიქსირებული, დამაგრებული, დაბოლოებულია პისტოლეტის სახელური. ეხლა კი დავშალოთ ტოფი და ვნახოთ დამღები და ვისაუბროთ მასზე დეტალურად, ჩამკეთ მექანიზმებზე და ასე შემდეგ. დავიწყოთ იმით, რომ ტოფი არის უმაღლესი ხარისხის, რაზეც ხატყობს ეს დამღა. გამოშვების წელი არის 57 მეათე თვე, აი 1057. ასევე სხვადასხვა გამოცდის დამღებია ჩვენს წინაშე, მათ შორის ნიტროდენტის გამოყენებით 12 კალიბრი, ბელერის საუკეთესო ფოლადია გამოყენებული, ვერ ვნახე
გაბურღულობის დამღები და ასევე შევიწროების დამღები. ეთქობა ამ დროს უბრალოდ არ იყო დატანილი, ან შეკვეთით იყო, ვერ ხვდები, უბრალოდ ყველაფერი ხდება. ვხედავთ ჩვენ ასევე აი ამ კაუჩს, რომლის მეშვეობითაც იკეტება თოფი, ეს ჩდება აი ამ კოლოფში. ასევე ვხედავთ ჩვენ აი ამ ორ ჭრილს, წინას და უკანას. ეს გახლავთ პერდეს ჩარჩოს ნიშები, სადაც შედის პერდეს ჩარჩო და კეტავს თოფს. ხედავთ ეჟექტორებს. ზედა ჩამკეტი გახლავთ კერსტენის. ზოგჯერ ეძახიან ასევე ორმაგ გრინერსაც. აი ხედავთ ურდულს, ტოპლევას რო გამოვწევთ, ურდული გამოდის. ნახეთ როგორ არის ზუსტად მიბჯენილი, არც კი ჩანს ურდული ისია ლამაზად ჩაშენებული კოლოფში. ძალიან საინტერესო თოფია, ეს ერთგვარი ბესტია გერმანელების შესრულებით. ასევე ვხედავთ ჩვენ ინდიკატორებს. ხედავთ, ის არის მიმართული მაღლისკენ და ასევე გვაქვს იგივე მეორე მხარეს. მაგრამ როცა დაუშვებთ ჩვენ სასკლეტებს, ეს ინდიკატორი დგება ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, რასაც გაჩვენებთ ახლავე. აგერ დაუშვით თოფიდან, ინდიკატორები დადგა ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. სამიზნე თამასას რაც შეეხება, მისი სიგანე არის თავში დახლავთ დაახლოებით 8 მმ და ნელ-ნელა ვიწროვდება და ჩამოდის დაახლოებით 5 მმ-მდე, რაც დადებითად აისახება თოფის ბალანსზე და ასევე თოფის ვიზუალურ მხარეზე. აი ესეთი ლამაზი თოფი იყო დღეს მიმოხილვაში. ამაზე მე გემშვიდობებით, გიზურებთ ჯანმრთელობას და წარმატებას ნახვამდის.